გამარჯობათ ჩემო ძვირფასო მაყურებლებო. მე მქვია ჯეკ ბეღურა. ალბათ უკვე შემატყვეთ, ცოტა დაყლებულს ვგავარ, მაგრამ ეგ არ აგვიშანს. დროდადრო ნდრება მიცის ხოლმე და რაყის სმამ. ამდენი მუშაურობისგან სულ დავყლებდი. ამდენი ნდრევისგან კი სულ გამოვყლებდი. რას იზავ? გული რამეს ხო უნდა გადააყოლო. არ დაანძრევ, გამოყლებდები. დაანძრევ, მაინც გამოყლებდები. არ გინდა თქვენ დაანძრევა? არა, კაი. მე ისედაც დაყლებებული ვიყავი, სხვა რა გზა მაქვს. უნდა დამენძრია. პორნო ფილმების ქერაც მიყვარს. სექსები, ტრაქში ტყნაური, ბაღში ტყნაური და კიდევ ბევრი რამე. კაცების ტყნაურიც მიყვარს როგორც ქერი. არ შეიძლება, მაგრამ მე მაინც მიყვარს. რას იზავ? მიდრეკილება მაქვს ეგეთი. მაგარი არის. გასინჯავ ერთხელ, მოგინდება მეორეთი. არავინ არ მოგცემს? უნდა იფიქრო და ანძრიო. წავედი, დავანძრევ. Пираты Карибского моря. На незнакомых берегах. В кинотеатрах с 20 мая 2011 года.